5 ივნისი გარემოს დაცვის დღეა თარიღთან დაკავშირებით ქვეყნის მასშტაბით ღონისძიებები გამართება გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ინიციატივით ივნისი მწვანე თვეთ გამოცხადდა დღევანდელი დღის აღნიშნაგი ბუნების მიმართ ადამიანთა პასუხისმგებლობის გაცნობიერებას ისახავს მიზნად მიმდინარე წლების გარემოს დაცვის საერთაშორისო თემა დაფიქრდი ნირთვი დაიცავი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღის აღნიშვნა თბილისში უკვე დაიწყო სპეციალურად კამპანიის დარგებში გამართა ეს დრაივი სადაც წარმოდგენილი იყო ეკოლოგიურად სუფთა ავტომობილები de campanie este tipul de care vreau să spun armii este va mas fi de batalion tan mim de urin a bije bis gadat ma este spus că le bise ministru să aibă să gol standard de bie care muzat bise a câte rismi care dat de bagare muzat bise a câte bise asta va scolis să fim toane loepși de ore spus că tot chiens care muzat bise a ministru zalion but copțel să give ara formal organat le bas des des mare bise ara sam faro organizație sam mesaje bise mitan asta chien imprudan am să iar zalion didim fardacera compania visoli tradiție ulat იღებს მონაწილეობას გარემოს დაცვის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში ეს არის ჩვენი კორპორაციული პრიორიტეტი შეიძლება ითქვას ვალდებულებისა სოციალური ვალდებულებისა კორპორატიული ვალდებულებისა მინდა გითხრათ რომ კომპანია ვისოლისის ყოველდღიური ცხოვრება გარემოს დაცვით ხარდაჭერის კუთხით გამოიხატება იმაში რომ ჩვენ ვაკეთებთ ეკოლოგიურად სუფთა ევრო 5 პროდუქტების იმპორტს საქართველოში